ალია ჰოლდინგს მოძრაობა ივერიელები და თავისუფალ სტუდენტთა კავშირი სოლიდარობას უცხადებენ. ორგანიზაციების წარმომადგენლებმა საპროტესტო მიმართვა იუსტიციის სამინისტროსთან გაავრცელეს. მათი განცხადებით, თავისუფალ საზოგადოებას დამოუკიდებელი მედია შეირდება, რასაც ხელისუფლება ბლოკავს და ზეწოლას ახორციელებს. მათი თქმით, ამის დასტურია ალია ჰოლდინგზე დაგისრებული სოლიდური ჯარიმაც. ივერიელები და თავისუფალ სტუდენტთა კავშირი მორიგაქციას პროკურატურასთან გეგმავენ და ინფოსტრის ჟურნალისტებზე დევნის ფაქტების გაპროტესტებას აპირებენ. ჩვენ ახალგაზრდები სოლიდარობას უცხადებთ ალია ჰოლდინგს, ასევე ყველა თავისუფალ მედია საშუალებას და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა თქვა, რომ უბრძოლოდ ბოლომდე თავისუფალი სიტყვის დასაცავად. იუსტიციის სამინისტროსთან დღეს შეგნებულად მოვედით, რადგან ბოლო მედიაზე წოლა განახორციელა იუსტიციის სამინისტრომ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ 50,000-ით დააჯარიმა ორაგვისტოს ალია ჰოლდინგი იუსტიციის სამინისტრომ და შესაბამისად გადავწყვიტეთ აქედან დაგვიანონ ეს ძინა ის აქციები, რომელიც იქნება მედიის დასაცავად.